My name is Bond. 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 James Bond. Sean Connery, George Lazenby, Roger Moore, Timothy Dalton, Pierce Brosnan, and Daniel Craig. Am exma James Bondma, ormazdati svis ganmalobashi gaanadgura orasim teri, ganakhortsiela samasia petkeba asormazdati kotsna da otschir tsarmutkva legendaruli fraza. Bond. James Bond. Anit qebucha. Qolos თავისი ჯეიმს ბონდი უნდა ყავდეს, ხო? ესე ზოგადად ქართველი არ არის კაცი და ეხა. აა ცოტა ძნელი იქნება, გამოჭირდება ქართოს, მაგრამ მე მჯერა ქართველი მამაკაცების და არა ვარ ეგეთი ამბიციური ბონდებზე არ მიფიქრია. შეიძლება თბილისო ბიჭზე ფიქრობ და ძალიან ყავფული და მე ჩემ ჯეიმს ბონდი ყავდა, ვისაც არ ყავს ისე ნიკითხოს. ძირთად იყო ხოლმე კოსმომის და იმის გასწორება ზაპონგის, ხო? ზაპონგის ზაპონგის გასწორება. მაგრამ ყველა იმაშია, კაცშია, ეხა ვისაც ყველას მოწონს ხო ლამაზი ქალები მძლავრი მანქანები მე ხო რა ინდია გადამჩენი საერთოდ ვისებებს თუ ხედავ ჯეიმს ბონდსა და ქართულ მამაკაცს შორის აუ ვერ მიმომსგავსებ ნამდვილად ჯეიმს ბონდს და ქართულ მამაკაცს თუ გამოვიდა ერთი ანუ ორი შვიათად აი თითქოს ყველა ეს თვისება ჯეიმს ბონდის მასშია კონცენტრირებული აი ძალიან მაგრები და ძლიერები არიან სამწუხაროდ ვერ ხედავ ერენელს გავსებას შილაღე უფრო ვაშკაცობას აღნაგობა და ყველაფერი. ქართველი ჯეიმს ბონდი, ჯეიმს ბონდი. ნოდი კოტატიშვილი. მე მახურცია თუნდაც. ჯეიმს ბონდი მაგალითად თუ ქალებს დასდევდა ის მუსუსია და ქართველი მამაკაცებიც არიან რა თქმა უნდა ეგეთები. ქართველი მამაკაცი მაინც ქართველი მამაკაცია, ვერავინ ვერ შეედრება ჩემს გაგებაში ასე. ნაკლებად ხედავ ნუ ქართულ მამაკაცებში, მაგრამ აი თქვენი კოლეგა როა პატა გულიაშვილი სულ შავ სათვალებში რომ ხედავთ ხოლმე, აი ალბათ ის რა. თავდაპირველად ჯეიმს ბონდს უწოდებს, თუმცა აგენტი საყვარელ მარტინის კარგი კახური ღვინო რჩევნია, ქალებზე მეტად კი იხლებზე ნადირობს. და რო გითხარობთ, მათ ხა მარტო კახელი ქალები მიჩენია, ბონდს კაი ქალები ყავდა ნამდვილად რა, ნამდვილად კარგი ქალები ყავდა ყოველთვის და აი ერთადერთი შეიძლება მაგაში რომ აი ასე ვთქვათ, სურვილი მქონდეს ყოველ შემთხვევაში რომ ასეთი მანდილოსნები იყვნენ ჩემ გვერდზე. უჰ, მაგარი იქნებოდა. მე ნომრის დედავატირე ტოპის და ყველაფრის. Hello? Oh, Mr. Bond. James Bond-ის ქალი უნდა იყოს. Ну, დაახლოებით მერვე საოცრება, საოცარი სხეულით სექსუალურობის, რა ვიცი, პიკი უნდა კონდეს და, ну, რა თქმა უნდა, ჩაცმულობა, რომელიც ასევე აქცენტირებულია და რაზეც ძალიან ბევრი ცნობილი დიზაინერი მუშაობს. ვენი ყველაზე პოპულარული ტარიფი არის 007. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანს აქვს სურვილი, რომ იყოს სუპერმობილური ოპერატორისგან სუპერტარიფის მფლობელი გახდეს. სწორედ აქედან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ ჩართულიყავით იმ ორომტრიალში, რასაც ჯეიმს ბონდის მსოფლიო პრემიერისთვის მზადება ქვია. ბილაინი იქნება კინოთეატრ ამირანში გამართული პრემიერის მასპინძელი. გარდა ამისა, კინოს, თეატრის და მუსიკის მუზეუმთან ერთად შევკრიბეთ 50 რარიტეტული პლაკატი, რომლის ღირსშესანიშნავი ექნება ყველა ადამიანს, ვინც საპრემიერო დღეებში დაესწრება ჯეიმს ბონდს კინოთეატრ ამირანში, ხოლო პრემიერის გასვლის შემდეგ უკვე მუზეუმში გადაინაცვლებს ეს პლაკატი. წლიანი ბონდიანა გრძელდება პირდაპირ ეთერში გარემოთ შევიქმენით. აი ნაწილი პლაკატების ნახვა, პოსტერების უკვე შეგიძლიათ სწორედ დღეს ჩვენი გადაცემის მეშვეობით, ხოლო შემდეგ როგორც თეონა ბაღდავაძემ უკვე აღნიშნა, გადაინაცვლეს გამოფენა სწორედ ხელოვნების სასახლეში. მანამდე მივესალმები ჩვენს სტუმრებს, ირინა დემეტრაძე, კინომცოდნე, თაკო ალავიძე, ჟურნალ ცხელი შოკოლადის სტილის რედაქტორი და გიორგი კალანდია,
კინოს თეატრის მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმის დირექტორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ესე ადრიანა გვეწვეთ სტუდიაში. გიორგი, ეს არის პირველი შეხება. ასევე ადამიანები, რომელიც ყველაზე სასურველი და ვაკო ღონღაძე, ეს ადამიანები თქვენ კარგად გახსოვთ, რუსთავიორის პროექტ ნიჭიერიდან, ისინი საქართველოს არაერთგზის ჩემპიონები არიან, რაც შეეხება ესეთ ვირტუოზ ბარმენობას და დღეს ასაკურია დაგვეხმარებინ და ბაზარდება ბონდის ალკოჰოლურ მისაღებად. ეს ცნობილი კოქტეილი. მოდი დავიწყოთ კოქტეილის მზადება, ჩვენ მანამდე. როგორ არ მოურია? ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოში ექსკლუზიური უფლებით ჩამოვიდა ჰოლივუდის მუზეუმის გამოფენის ნაწილი. რომელსაც პირველად ეხლავს ქართველი დამთვალიერებელი. როგორ მოახერხე ის, რომ ანუ ამაზე წამოვიდა ჰოლივუდის მუზეუმი თან ესეთი საკმაოდ მასშტაბური ექსპოზიციით? დამოკლედ გეტყვით, რაც შეიძლება სამართლიანობა მოითხოვს, რომ უნდა ვთქვა, ეს იყო თეონა ბაღდავაძის იდეა, რომ გაგვეკეთებინა. გაგვეკეთებინა ეს გამოფენა, მან დამირეკა და მთხოვა, რომ მოლაპარაკება დაგვეწყო. ჩვენ ოსკარის კინოაკადემიის მარგარეტ ჰერიკის ბიბლიოთეკასთან საკმაოდ დიდი ხნის ურთიერთობა გვაქვს და მათ თხოვეთ, რომ გამოეგზავნათ ჩვენთვის ელექტრონული ვერსიების ექსკლუზიურად დაბეჭდვისა და გამოფენის უფლება, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს მასალა ყველაფერი არის საავტორო უფლებებით დაცული. 325 ფოტო გამოაგზავნეს. აი ეს არის პირველი ჯეიმს ბონდი. პირველი ჯეიმს ბონდის აფიშა და მათ გამოგვიგზავნეს ეს მასალა. საერთაშორის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ აქ როგორც მთელი ეპოქაა ასახული ბონდიანასი, ასევე არის ბევრი ისეთი კადრი ამ 40 ფოტოში, სადაც ასახულია ის მოვლენები, რაც კადრს მიღმა დარჩა. თქვათ ისეთები თვითონ სამუშაო პროცესი, რაც არანაკლებს არა სამუშაო პროცესი, დიახ. ისეთი სამუშაო პროცესი, რომელშიც სამეფო ოჯახის წევრებიც აი მაგალითად ეს ერთი ფოტოა, მე ძალიან მომწონს ისტორიული ფოტოა. პრინცესა დაიანა კითხულობს სცენარს ტიმოტი დალტონი და პრინცი ჩარლზი საუბრობენ. ის შუათი მე მაგალითად საერთოდ არ ვიცი. ბრიტანეთის სამეფო ოჯახი ფილმის გარდა ჩართულია კადრს მიღმაც მოკლედ ამ ყველაფერში. ზოგადად ძალიან საინტერესოა ის, რომ ბონდიანა გავლენას ახდენდა არა მსოფლიო კინომანების გონებას და იპყრობდა მათ, არამედ იყო ინსპირაციის წყარო ამ ნახევარი საუკუნის განმავლობაში მოდის სფეროსთვის. და კარკოლს ეგავლენას ახლა მე ხდებოდა ამ თუნდას კაბების ინტეგრირება. არამედ ინსპირაციის წყარო, არამედ იყო თქვა ძალიან კარგი საშუალება ამა თუ იმ მოდის სახლისთვის წარმატებული დიზაინერისთვის, რომ კიდე უფრო პოპულარიზება მოეხდინა საკუთარი ბრენდის თუ სახელის და ალბათ ყველა დიზაინერი ოცნებობს, რომ იყო აგენტი ნამდვილად, ისევე როგორც თავის დროზე ჯორჯო არმანი ძალიან წარმატებულად მოახერხა და ესე ვთქვათ ჰოლივუდის წითელი ხალიჩა დაიპყრო, იმიტომ რომ პირველი იყო რეალურად, რომელმაც ეს პრეცედენტი შემოიტანა ოსკარების დაჯილდოებაზე, ესე ვთქვათ დიზაინერების პრესტიჟულ სამოსში, კონკრეტული დიზაინერის სამოსში, ვთქვათ ვარსკვლავების შემოსვის. ამდენად წლების განმავლობაში ვთქვათ იქიდან მოყოლებული, ალბათ ნებისმიერ მე ესეთი პატივმოყვარე დიზაინერის ნამდვილად დიდი სურვილი არის ის, რომ ითანამშრომლოს თუ არსებობს ბონდიანაში მუდმივი დიზაინერები და ისეთი ბრენდები, რომლებიც არის კონდები საფერველი. თვითონ ახლა თქვენც აღნიშნეთ, რომ 50 წლიან ისტორიას ითვლის თვითონ ეს ფილმი და ამდენად აი ეს პირველი 62-ის სამაში იყო გამოწყობილი. ბრიონის სამაში იყო გამოწყობილი თვითონ პირს ბროსნანი ყველა ეკრანიზაციაში. და შემდეგ ტომ ფორდი ლეგენდარული. და დენიელ კრეიგი ბოლო ფილმში და ბოლოს წინა ფილმში უკვე ტომ ფორდმა შემოსა. დიდი პატივია იყო თავად აგენტის დიზაინერი, მაგრამ არანაკლები პასუხისგებლოა შემოსულ მისი ქალი, რომელსაც შემდეგ ალბათ გახდის, მაგრამ აი პოსტერზე თქოს უკან რო არის ქვეიგი ოლგა კურილენკო. კურილენკოსთან ერთად პრადას ძალიან ცნობილ შავ კაბაშია, რომლის არაერთი ისეთი ასლი დამზადდა და ძალიან მახსოვს ისეთი პოპულარო ბონდის ქალი, რაში შეიმოსება ეს ნუ ქალებისთვის ძალიან სასურველი სამოსია. სასურველი კოსტუმების თემა ბონდის ქალების ძალიან აქტუალურია და ჩვენ ეთერსმით მოვსაუბრობთ, რომ ბევრი საერთოა, მათ შორის თქვა ორსულა ანდრესის საცურაო კოსტუმს და მაგალითად ჰოლიბერის სტაფილოსფერ ერესის ბრენდის ამას შორის, რომელსაც თქვა წარწყელი იდენტურად აქვს როგორც 62 წელს ორსულა ანდრეს კონდა. ალბათ ფილმი ზეგავლენას ახდენს მოდაზე, მაგრამ თავისუფლ ისტორია ჩანს ამ ბონდიანდას 50-წლის ისტორიაში. უბრალოდ გეთახები ანი მაგაში, რომ ეს ჯეიმს ბონდის სერიალი არა მხოლოდ იმით არის საინტერესო, რომ თქვა ეს არის კომერციულად
ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სერიალი, როგორც ამბობენ მეორე სერიალი მსოფლიოში, მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის თავად მითი, იმიტომ რომ კინო პირველი რიგში ეს არის მითოლოგია და ეს ყოველთვის დიდ იდეოლოგიებთან არის დაკავშირებული. აი, ხოლმე პოლარიზაცია. ანუ მსოფლიოს იმ ნაწილს, რომელიც არის ამ ფილმის მაყურებელი, რეალურად სურს ნიბაძა, სურს იყოს ესეთი, რატომ არის ამხელა ინტერესი? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც ასე შემთხვევაში, როცა სუპერმენი როგორც გმირი იქნება, ეს არის რაღაც გარკვეული მასის ნაწილი ხდება, იქიდან გამომდინარე, რომ მას ახდენს მასთან იდენტიფიკაციას და რაღაცა გარკვეული საკუთარი თვისებით, რომელიც მას გააჩნიან, არ გააჩნიან, მასზე დელეგირება. თვის იმ ადამიანებზე, ვინც მას უყურებს. ასე მაგალითად ყველაფერზე იმოქმედა ამ ფილმა, ასევე საიდუმლო სამსახურეების ზემოქმედებაზეც. რაღაცა ელემენტები ყველა აღნიშნავს, რომ ძალიან ცირედი, მაგრამ რაღაცა მაინც ამ სერიალიდან არის. ვასილ, არ გინამოსებში გაიგო როგორ მზადდება? აი მე აგენტურად ეხლა იმას, რომ ის 4 ჭიქა შეიცავს პირველ რიგში. ჯერ მინდა რომ სანდრა მოყვეს. გასაკვირველია მაგას ვაკეთებ. გადავალ. ჯეიმს ბონდი საყვარელი სასმელი, ეს არის არაყი მარტინით, უბრალოდ შეანჭრიეთ და არაურეთ. რატო არ უნდა აურიოთ? რა არის განსაკუთრებული ამ შემთხვევაში და იყო თუ არა ის პოპულარული მანამდე, ვიდრე ჯეიმს ბონდი და მიირთმევდა მას? ანუ ესე იგი, ეს კოქტეილი არსებობს 1956 წლიდან, მაგრამ პირველად გამოჩნდა ჯეიმს ბონდის პირველ კინოში ეს ლიმონის სურნელი იგზნობა, რა თქმა უნდა, ბილენის სფერებში მინდა აღნიშნო, რომ ეს ბილენის საჩუქარია. აკაც მოგეძემი და გავაგზავნოთ საუბარი, განსაკუთრებით გააქტიურდა მსოფლიო მოდის სამყარო მას შემდეგ, რაც დენიელ ქრეიგი გამოჩნდა რატომღაც ბონდიანაში და ბერმა ბრენდმა მიუძღვნა კიდევაც მისი მონაწილეობით ფილმს გარკვეული ხაზი. თუ არც ეს იყო ერთ-ერთი საიუველირო ბრენდი. საიუველირო ბრენდი იყო ბრიტანული ბრენდი სტივენ ვებსტერი, რომელმაც სვაროვსკისთან ერთად გააკეთა სპეციალურად ახალი ფილმისთვის საიუბილეო კოლექცია, შეიძლება ეწოდოს, თვითონ ფილმის მოქმედ მთავარ გმირ ქალბატონს ვიხილავ ამ სამკაულში შემოსილს. რაც შეეხება აქსესუარებს, ქალწინინო, თქვენ საათს უყურებ და გამახსენდა მგონცა შენ საათსაც შევხედე და მაგრამ ის არის კოლექცია. სხვათაშორის დაბალი ბიჯეტი და გამომდინარე თავად ჯეიმს ბონდის პერსონაჟსაც არ ჰქონდა თავიდან როლექსის სტარების ფუფუნება და სწორედ ამიტომ თავად პროდიუსერმა საკუთარი ხელით მოიხსნა და ასე შეიქმნა ეს ბრენდი. ახმეთ რომ ძალიან საინტერესო ფილმია არის ამოუწერავი. მასალა ჩვენამდე გადავწყვეტეთ, რომ გამოფენა, რომელიც 12 ნოემბერს ბილაინთან ერთად გაიხსნება, იქნება წარმოდგენილი მთელი ეს ექსპოზიცია, რომელიც უნიკალურია და ამასთანავე შეიძლება ვიდეო ინსტალაციები, სადაც გამთვალიერებელი ნახავს ჯეიმს ბონდის სტილს, ცალკე მის ქალბატონებს, ცალკე მის თუ შეიძლება ასე თქვას მოძრაობის სისტემას, ყველაფერი ეს იქნება გადმოცემული სპეცეფექტებით, ხმებით, ჩაბნელებულ სივრცეში და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული გამოფენა. აგენტი სამპლოს მოვირგებ და ფეხდახფეხ მოყვებით ჩატარებას. თავიდან ერინას მინდა ვკითხო, სანამ დავასრულოთ კოქტეილის ადევას, ახალი სერია, მე როგორც ვიცი, მსოფლიოს კინოკრიტიკოსებმა შეაფასეს უკვე როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ბონდიანაში. თქვენ რას ელოდებით? ანუ როგორ იქნება 23 ფილმი? ჩემი აზრით, იცით რა, ყველაზე მთავარი არის ის მომენტი, რომ აი როცა სერიალზეა საუბარი, არა ხო იცვლებოდა მთელი აი ამ აცლეულების მანძილზე, რა თითოეულ აცლეულს თავისი ბონდი ყავდა. თავარი უნდა იყოს ამ სერიალში ის, რომ აი ეს მომენტი არ დაიკარგოს, რომ ბონდთან ხდებოდეს მაინც ამის შედარება.
identification. The Roberts case has a diacargo machine as we call Mitigak. Tom said, Have you done Daniel Craig? Critics cast as Shimokza, Ratomar, which Albert Sakutari, Arabunduri Garagnov is Gamble. His critic of Shamikit House Mesmet at Missy Ireland, Europe is Gamble. The care at me and James Bondi, but me rebelly, Ozogir, Upsoman, he was not going to call the critic of the Arms called the Dame Tamabatora, Carcoli critic of Sepis Mosasabamaka, Tolerance, Imagitalton, Robos, going Holodori or Pinchi. Well, the ideal would have come out of the day, Sadagabodam, Bondis, I think it's a good thing. I think it's a good thing. I think it's a Romanis Atomgats, Mashi Hezalda, is a Italian, Ubralo Beach, from its gentleman is Sasset Image Sergakach. Is Ratsby's Prosmanashan, James Bond, Siko Siakleda, Darko to a Tau that has a child to Critic Adam Sakura. Mary Minds Ravatu Gama, for James Bondi. James Bondi got to Tottenham here, only was for you, George Lazen, because she's a dirty, she's a little bit of this. Ari was a little bit Britannelli. Да, и сикнеба, როგორც ყოველთვის სავსე თავგადასავლებით, სავსე სპეცეფექტებით და როგორც ქალბატონ მეირნემ აღნიშნა, დენიელ კრეიგის გარდა კიდევ ბევრი ვარსკვლავით, რომელიც ამ სერიაში მონაწილეობს. Martalia James Bond ძალიან პოპულარული პერსონაჟი არის, მაგრამ მაინც მაყურებელს ურჩიოთ, რომ დილიდან ალკოჰოლს ასმელებს. Ну, мне ძალიან. Холод машин то тава James Bond. Дилан შვიდობისა საქართველოს. Дилан შვიდობისა. Дилан შვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს და შეხვდებით პრემიერაზე. Да, ის რო წარმატებას დაველოდოთ, როგორი იქნება James Bond-ის მორიგი 33 სერია. Ormuzda atitsi sevilese.